სამართლოს, სასამართლოს და მოითხოვს დააყენოს საკითხი გამოთვლების რეალიზაციის. როდესაც აქვს პასუხისგებლობა და ვალდებულება გარკვეული საზოგადოების წინაშე თქვენ აღზრდასთან დაკავშირებით. ძალადობას აქვს თავისი ფორმები, თავისი გამოხატულება. თუ ხსენიათ, აი რეალურად ძალიან გავრცელებული ფორმაა. როგორც წესი ძალიან საინტერესო დიალოგი შედგება ჩვენ შორის, იმისთვის რომ თუნდაც კაპალის ფარგლებში შემდგომი ნაბიჯები უფრო ეფექტურად დაგეხო. შევეცდები ჩემი წვლილი შევიტანო ამ კამპანიის ფარგლებში. დიდი სიამოვნებით მე თამაი სულში ვიქნებოდი, როგორც რომ ფორმით ყოფნა იყო ჩემი აქ უფრო მნიშვნელოვანი. ასობით ქალი ოჯახში ძალადობის სხვა მიხდება. მოდები მარტო ამ პრობლემის წინაშე. ოჯახში ძალადობა ერთ წლამდე თავისუფლების სახვედით ისჯება. ძალადობა დასჯადია შინაგან საქმე და სამინისტრო. დღეს პირველი შეხვედრა სკოლის მოსწავლეებთან, ადგილობრივ თვითმმართველობასთან, ჩვენ გვაქვს შეხვედრა, მივაწვით ინფორმაციას საერთოდ ძალადობის შესახებ, პოლიციის როლს ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საქმეში. ძალიან მნიშვნელოვანია მათი აზრით, ჩვენ დაინტერესებულები ვართ მათი ეს შეკითხებზე გავცეთ პასუხი. გამოხატათ მზაობას ვითანამშრომლოთ საზოგადოებასთან და გვაქვს იმედი მათგან ასე ვთქვათ უგუგების. ძალიან სასიამოვნო რომ ამ ღონისძიებას მხარიაუბა განათლების სამინისტრომ. კამპანიის ფარგლებში არაძალადობას განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ახორციელებს უპირველეს ყოვლისა პრევენციული სახის კამპანიას. რომლის ფარგლებშიც დაიგეგმა ვიზიტები როგორც სკოლებში, ისე უმაღლეს სასწავლებლებში. ჩვენ დღეს პირველად ვიმყოფებით ამ კამპანიის ფარგლებში სკოლაში. ბუნებრივია, რომ გავაგრძელებთ ყოველდღიურ რეჟიმში მსგავს ვიზიტებს, რაც ემსახურება, როგორც უკვე აღნიშნე, ერთის მხრივ პრევენციას და ამავდროულად მხარდაჭერის იმ მექანიზმების მოზარდებისათვის გაცნობას, რაც არსებობს ძალადობასთან ბრძოლასთან მიმართებაში. ამავდროულად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეებს მივაწოდოთ ძირითადი გზავნილი, რაც მდგომარეობს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან იმაში, რომ გადავდგათ ნაბიჯი თანადგომისაკენ და ძირითადი არსი ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში სწორედ თანადგომასა და ურთიერთ მხარდაჭერაში მდგომარეობს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ჩავერთეთ ამ აქციაში. ჩვენი სკოლა პირველია, სადაც დაიწყო ეს პრეზენტაცია. ყველანაირად მხარს უჭერთ, გვერდში უდგევართ და ვერტებით ამ აქციას. ჩვენთვის მოსწავლეებისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ამ აქციაში ვართ ჩართულები აქტიურად და ის ძალიან დიდი პატივია, რომ ჩვენი სკოლა არის პირველი, რომელიც იღებს ამ დიდ კარგ აქციაში მონაწილეობას და ჩვენ მოსწავლეები აუცილებლად ვეცდებით, რომ ყველანაირად აქტიურად ჩავერთოთ და ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ კეთილ საქმეში და უთხრათ არა ძალადობას.